თავმჯდომარე ქვეყნის რანგში მასპინძლობთან ასამბლეას დღეს ჰქონდა ბიუროს ხდომა, იქნება კომიტეტის ხდომა, რომელსაც ვუძღვებით, მივიღეთ საორგანიზაციო გადაწყვეტილებები ასამბლეასთან დაკავშირებით. ხვალ კი უკვე შედგება თავად ასამბლეა, სადაც შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის 10 ქვეყანა მიიღებს მონაწილეობას, დელეგაციების ნაწილი უკვე ჩამოსული არის და დღეს ჩამოვა ყველა დელეგაცია, მისთვის რომ ხვალ უმასპინძლოთ დიდ საერთაშორისო ღონისძიებას. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი თავმჯდომარეობის პერიოდში ძალიან აქტიური იყო ასამბლეა, მათ შორის მეც როგორც პრეზიდენტს ასამბლეისა მომიწია რამდენიმე ღონისძიებაში ასამბლეის სახელით მონაწილეობა და ვფიქრობ, რომ ამით გარკვეულწილად გავააქტივებთ, გავამდიდრეთ ასამბლეის მუშაობა. შემდეგ ეტაპზე უკვე საბერძნეთს გადავცემთ ასამბლეის თავმჯდომარეობას. საერთო ჯამში დიდი მნიშვნელობა ამ გადაადგილებებს არ აქვს, იმიტომ მთავარი პრობლემა, რაც აქვს ამ ჯგუფებს, არის აგენტურული ხასიათი. რაც ვლინდება იმაში, რომ მათი მთავარი ადრესატები, მათი ქმედების არიან ყოველთვის უცხო ძალები, უცხო ჯგუფები, უცხო ქვეყნები. ისინი მთლიანად თავის დღის წესრიგს აწყობენ იმაზე, თუ რას დაავალებენ გარედან, როგორ მოაწონონ თავი გარეთ და საერთოდ არ ფიქრობენ ქართულ ხალხზე და როგორ მოაწონონ თავი უპირველეს ყოვლისა ქართულ ხალხს. ასე რომ აგენტურა არის, აქ მნიშვნელობა არ აქვს, როგორ იქნება გადაადგილება, აგენტურული პოლიტიკური ჯგუფები კარგს ამ ქვეყანას ვერ ეფსვენებიან. ჩვენ ვიცით, რომ ეს ორგანიზაციები კანონის დარღვევასთან ერთად, იმით რომ არ რეგისტრირდებიან გამჭვირვალობის რეესტრში, მათ ახალისებენ მათი დონორები, ფულს კი არ აჩერებენ ამის გამო, რომ კანონდამღვრები არიან, არამედ პირიქით ფულს უმატებენ კიდე იქით, რითაც ახალისებენ საქართველოში კანონის დარღვევას და ესეც რა თქმა უნდა ცალკე აღმაშფოთებელი ფაქტი არის დონორების მხრიდან. ყველა ქვეყნის სუვერენიტეტის ამოსავალი წერტილია, რომ საგარეო ურთიერთობები მან უნდა აწარმოოს საკუთარი ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე. ამას აკეთებს სომხეთი, ამას აკეთებს აზერბაიჯანი, ყველა ქვეყანა ჩვენს რეგიონში და ამას აკეთებს საქართველო. საქართველო ნამდვილად არ შეეკითხება საკუთარი საგარეო ურთიერთობებში ეროვნული ინტერესები როგორ უნდა წამოწიოს. ასე რომ რა თქმა უნდა არ იკითხება ეს არ ჯულუსონ და უცხოელს საგარეო ურთიერთობაში საქართველოს თავის რეგიონის ქვეყნებთან როგორი ურთიერთობები ექნება. ვინაიდან ნახეთ ჩვენ რომ მათ ვინც ამ ხრივ ასე ვთქვათ წინ დაუხედავად იქცევიან, სადამი მიყავთ ხოლმე სხვადასხვა რეგიონები და მათ შორის ჩვენი რეგიონი. ასე რომ ჩვენ ვაპირებთ, რომ ჩვენ რეგიონში როგორც მშვიდობის ერთ-ერთ მთავარმა კერამ და გამორჩეულმა ქვეყანამ სტაბილურობიდან გამომდინარე, ყველა ჩვენს მეზობელთან გქონდეს შესაბამისი ურთიერთობები ჩვენი პოზიციების დასამყარზე. უპირველეს ყოვლისა მოიტანს იმას, რომ და გვაჩვენებს ჩვენ შედეგებიც, რომ გარედან თავს მოხრეული სიძულვილი შემცირდება საქართველოში და ეს მნიშვნელოვანია მათ შორის პოლიტიკური დებატებისთვის, როდესაც მანძღვაგინებაზე არის გადასული პროევროპული ძალები, რა თქმა უნდა, იქ იძრულნება ყოველგვარი ღია დისკუსია. ამიტომ ეს არის ჩვენი პოლიტიკური ლანდშაფტისთვის და ჩვენი უსაფრთხოებისთვისაც მნიშვნელოვანი საკითხი, რომ არ იყოს წაქეზება ესკალაციის, სიძულვის ენის გამოყენების მეშვეობით ურთიერთობების ესკალაციისა.